Goris municipalitetis საკრებულოში არსებული გენდერული თანასწორობის საბჭოსა და დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის ინიციატივით გორში საჯარო შეხვედრა მოეწყო, სადაც 2024 წლის ბიუჯეტის პროექტზე იმსჯელეს საზოგადოებრივ ტრანსპორტთან დაკავშირებული პრობლემები, სოფლებში არსებული მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა, ესის ძირითადი საკითხებია, რომლის ირგვლივაც დამსწრეებმა გაამახვილეს ყურადღება. Შეხვედრის მონაწილეების თქმით, ინიციატივები და პრობლემები, რომლებიც მათ მიერ სახელდა, მომავალი წლის ბიუჯეტით უნდა მოგვარდეს. Პრობლემებს რა გამოიწვევს? Კი, არა, ხარვეზები სხვა პრობლემებით გვაწუხებს, მაგალითად სანიაღვრე სისტემა გვაქვს მოსაწესრიგებელი, თუ შეიტანთ 24 წლის ბიუჯეტში ზარდიანკაში. Ზამთარი მოდის და გაზის შეღავათებია მხოლოდ 200 ლარი და ვიცით რომ ეს 200 ლარი არ არის მთელი ზამთრის საკმარისი გათბობისთვის. Გაიზრდება თუ არა ეს თანხა სახელმწიფოსაგან. Საერთოდ ვითხოვ და ან თუ კიდე იქნება და ან თუ გაიზრდება. Ბარება გაიზარდოს, იმიტომ რომ თბილისში მაგალითად ვიცი რომ პირველი ჯგუფის უსინათლოებს წელიწადში 300 ლარი ეძლევა სამჯერ და ეს წელიწადში ერთხელ არის სულ როგორი 300 ლარი ერთხელ გორში და ად გაზდა თუ იგეგმება, ად თუ მაგალითად აწუხებთ მუნიციპალიტეტში და თავადვე დამონიტორინგონ ასე ვთქვათ ბიუჯეტი თუ რა საჭიროებები ასახული, რა პროექტები ასახული ბიუჯეტში და რომელი არ არის მათი გასული წლების მოთხოვნიდან წამოყენებული. მაგალითად, აძრო საშუალებას რომ მარტივად დააკვირდნენ და გაუწენ მონიტორინგი არსებულ საკითხებს. Როგორც შეხვედრაზე დამსწრეებმა აღნიშნეს მომავალი წლის ბიუჯეტში გამოყოფილად არ არის ქალთა საჭიროებებზე ყურადღება გამახვილებული. Საკრებულოსა და გენდერული საბჭოს თავმჯდომარის განმარტებით კი 2024 წლის ბიუჯეტი სხვა წლებთან შედარებით უფრო მეტად გენდერულად დაბალანსებულია. Გენდერზე გვაქვს საუბარი, რომ ქალების პრობლემები მეტად მოგვარდეს თემში. Პირველ რიგში ალბათ იმიტომ, რომ დასაქმების პროგრამა და უმეტესად ქალების სხვის ნაკეთებში დაქირავებული მუშის როლში გვევლინებიან და უკეთესი იქნება თუ თავიანთი ბაღებში თვითონვე პროექტები დაუფინანსდება და თავიანთ ბაღებში იმუშავებენ და ამით თავიანთი ოჯახის ეკონომიკურ მდგომარეობას გააძლიერებენ. წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტის მიხედვით რამდენად სენსიტიურია გენდერულად ეს პროექტი მომავალი წლის ბიუჯეტის? Ახლა ესე განსხვავებული რომ თქვა განსაკუთრებული არაფერია, ნუ ყველასთვის მისაღებია და ეს უფრო მოსახლეობაზეა მთლიანად გათვლილი და არა კერძოდ ქალებისთვის. Თითადად გენდერულად ასე ვთქვათ მგრძნობიარე ბიუჯეტი არის წლევანდელი ბიუჯეტი. Დღევანდელი ეს შეხვედრაც, რომელიც გენდერის საბჭოსი და ჩართულობის ცენტრის ბატონ ფსოსო მეზრუშვილის ახმარებით მოხდა, ფიქრობ კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ის პრობლემები, რაც მოსახლეობისთვის და ჩვენი მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანია. ბიუჯეტის პროექტის პრეზენტაცია საფინანსო სამსახურის ხელმძღვანელმა დალიტ ლაშაძემ გააკეთა. მისი თქმით, მომავალ წელს ბიუჯეტში პრიორიტეტები უცვლელია. გასულ წელთან შედარებით ბიუჯეტი 15%-ით იქნება გაზრდილი. Proiecte uke zartgenili gvaqro gortitit sakrebuloze mxteba ganxilvebi dghesats morigi ganxilva khonda minda kidev ertkhel shegaxsenot ro byudzheti gaizarda 23 tsilis byudzhettan shedarebit shemosavlti natsili gvaq uke 77 milionamde kholo kharchvi natsili 80 milionamde ikneba upro meti tsiltan shedarebit randomda 5 milionamde aris gazrdili dghevandel byudzhettan shedarebit საერთოდ ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით კი 10 მილიონით არის გაზრდილი, 15%-ით გვაქვს ზრდა ბიუჯეტისა. პრიორიტეტები იგივე გვაქვს, რაც გასული და მიმდინარე წლების ბიუჯეტებშია, ძირითადად შენარჩუნებულია. ტენდენციაც და პროცენტული გატანაწილება შენარჩუნებულია, ძირითადი წამყვანი მაინც ინფრასტრუქტურა. Შეხვედრას არასამთავრობო სექტორი, მედიის და საქართველოს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები ესწრებოდნენ.